მაკაცებსაც აქვს პრობლემები და უნდა ამაზე შევიკრიბო შემდეგ და შემდეგ პროფილში ვისაუბრო და იქ გაზაბადიჯებული ხარ ხა ჩავსავ ჩემ ყოფილ ბოიფრენდს ჰქონდა კომპლექსი მამაკაცურ ღირსებებზე და ჩემი თხოვნით წავიდა და გაიკეთა საქართველოს პლასტიკური ოპერაცია და გაიდიდა სასქესო ორგანო ესეთი ოპერაციებიც კეთდებოდა ბევრ კაცს აქვს ესეთი კომპლექსი და შეუძლია ძალიან თავისუფლად მივიდნენ და გაიკეთა ჩავსავ ჩემ გამო პულზე არ ჩადის არავინ ხალს არ მომიტაც არავინ. ხო, გასულ პრობლემები და რაღაცა კომპლექსები და ეს ყოფილი ბოიფრენდს ახება. და ახლა მოქმედი ბოიფრენდი ყავს? არ აქვს გასული პრობლემები. შეყვარებული ხარ? აჰა. კი. ისე მე არ მახსენდება პროფილი, როცა ამ კითხვაზე შენ დადებითად არ გეპასუხოს და რაღაცა დიდი გული გაქეს მე მგონი და სულ შეყარებული ხარ ხო ასეა? ნუ რავი, მე ვერ ვცდილობ სიყვარულის გარეშე და სულ შეყარებული. კაი ბიჭი ხო? შეხოვარ ბედნიერი. კი, ძალიან. ხო და წარმატება მინდა, გისურვა ხა ისეთ სკანდალურ განცხადება გააკეთე დიდი ხანი ასეთ რაღაცა